მოგესალმებით უხასო მეგობრებო, დღეს ჩვენ ვიღებთ Silent Flash-ის მესამე ნაწილს. მესამე ნაწილი და პირველი ქალაქი უნდა ავიღოთ ყველა ვარიანტში. იმიტომ რომ ძალიან გაიწელება, მერე უკვე სასახლეებს აღებთ და ჩვენ მაპს, ანუ მაპის ნაწილს არ ერქმევა სტურგია და რაღაც ახალს მოვიფიქრებ დავატარებ. და დაერქმევა და დავაწერე Kingdom of Georgia. ნუ, ხო რა. Kingdom of Georgia უნდა იყოს ჩვენი სახელმწიფო სახელი, იმიტომ რომ საქართველოს სამეფო იქნება ყველა ვარიანტში. რა თქმა უნდა, ვიქნებით დიქტატორები. და ხო. რაღაცა თამაში შესწამა, იმიტომ რომ ანუ ეს სინამდვილეში უნდა იყოს თბილისი რა. ერზორუმ რო აწერია. აი, აქ მე სადაც ვარ, ეხლა აწერი ერზორუმ. არა და სინამდვილეში უნდა ეწეროს, დიახ, თბილისი. აქ სავარაუდოდ. ნუ დაახლოებით აქ იქნება თბილისი, ახლა ზუსტად ხო არ მონიშნავდნენ. ნევერში, ანუ დაახლოებით ეს არის ნიკოფსიის თუ დარუბანდის, არ ვიცი. და აქეთ იყო მე მგონი ნიკოფსი, აქეთ იყო მე მგონი დარუბანდი. აქ აწერია დარუბანდს ბარვითან და აქ ნიკოფსიას აწერია ნევერში. What? კაი, მოკლედ, რაც ხდება, ყველაფერი ძალიან უცნაურად არის, მაგრამ ერზორუმის ნაცვლად, ანუ თუ ერზორუმს არ ქმნიდნენ, დაერქმნიათ წესიერ სახელი, მე არ მახსოვს თბილისს. შეიძლება გადაარქვეს სახელი ოდესმე, მაგრამ მე არ მახსოვს ერზორუმი რო რქმეოდა და თუნდაც რქმეოდა. თბილისს აქეთ ცოტა გადმოეწიოთ, დაახლოებით აქეთ. ო, დაახლოებით აქეთ გადმოეწიოთ და აქ დაეწიოთ ქუთაისი. რაღაცა ქუთაისი. ან აქეთ ბათუმი ან რამე პორტ ბათუმი და რაღაც. ხო და რა, ეგ არ გაუკეთებიათ მე პირადად. ხო, ყველაფერი გავაკეთე იმისთვის, რომ ომისთვის მომზადებულიყავი. საჭმლის გარდა მეტი არაფერი არ გვჭირდება. და მოდი იმ ფულით მეტი ფული არ არის მაქვს. პროვაისებს გავყიდი, რაც ნაჭამი გვაქვს. ხო, ნევერში უნდა ავიღოთ, რაც მთავარია. ნევერშის გარდა მეტი არც ერთი სახელმწიფოს ნაწილი არ გვჭირდება, ყველაზე მეტად ნევერში გვჭირდება, იმიტომ რომ ეხლა თქვენ თუ ამბობთ, რომ ერზორუმს უნდა შევუტიო დიდი ბოდიში, მაგრამ ვერა ძმა. ანუ ერზორუმს ფიზიკურად ვერ შევუტე, ხო? რომც მინდოდეს ძალიან ერზორუმზე შეტევა, მაინც არ გამოვა. რაც არ უნდა მოხდეს. ნუ ხალხი გვეყოფა მთავარი არავინ არ მოუწ. მოდი გამოვცხადოთ მე. და ეს არის კანონიკურად დინასტი. კვახების იმპერიის ოჯახი მე. და ეგრევე ვსიჯავთ. შიგნით კაცი არის? კი, მაგრამ წესით სანამ დავსიჯავთ, მანამდე ვერ განვითარდება ძალიან დიდად. განვითარდება, მაგრამ ძალიან ვერა. ხა მეც რები გვაცვია? უი. კარგად გვაცვია საკმაოდ, მაგრამ არც ისე კარგად, რომ ძალიან რაღაცა HP ვერ გაგვიკეთონ. საქართველოს პირველი, ასე რომ ვთქვათ, საქართველოს პირველი სასახლე იქნება ეს Kingdom of Georgia-ს. აქ ძალიან კაი სიტუაცია მიდის, მე მგონი აქ არავინ არ შესულა? არა, მარტო ის ტიპი და სასახლე. მეტი არავინ, ხალხო. ისტორიული შედეგი. მე მგონი ანუ არა, პრიზონერებით ნამდვილად კარგით, 115 არა, 115 159. ნახეთ ბიჭო. დავაი, წავედით. იმედია მოვიგებ და არ დავმარცხდებით ამ ბრძოლაში. იმედი მაქვს, თორე გავაფრინე. აუ, რა მაგარია. თითქმის ყველა ციხე ესეთი რო არ იყოს, უფრო მაგარი იქნებოდა. ხო. ლაინი ინფორმაცია. ავყენოთ ლაინზე. Shield wall-ზე იყავით, უბრალოდ შეტევაზე ვეჭველი. თქვენ გაიშალეთ არა ადამიანურად. ხო, ცხენოსნები არ ამყავს, ხო თუ ყავს, არ ამყავს. და თქვენ ესროლით კარს. ყველა ვარიანტში. წავიდა. ბიჭებთან ერთად წავიდი, ჯობია თორე. მოდი ჯერ ხო, კაი იყავით. ეგრევე ჩვენ დაგვიგდეს ცუდი სტარტი. მაგრამ ჯერ ჩვენი მეისრეები არ რა? რა ხდება ძმა აქეთ? ღადაობის ტიპი რო იყო, ხო იცით, სასახლეში. მაგ ტიპმა ჯარი გამოიყვანა გარეთ და დაგვახვედრა, მაგრამ რაღაც მეეჭვება, კაი იდეა ყოფილიყო ეგ მაგათთვის. იმიტომ რომ წააგეს ფაქტიურად ყველა ამოუხოცთ. ძალიან კაი, ძალიან კაი. მე მეგონა, ანუ რა თქმა უნდა, სისულელეა, როცა სასახლეში ხარ და ანუ what? რატო უნდა გააკეთო, თორე კაი, ტიპს პირში გადავაყლაპინე ჩემ. გადავაყლაპინე მართლა. ხო, კაი. კარგად ჯეფკობ, ის ტიპი დავბრიდეთ. ლიდერი მაგათი ვინც იყო. და ოპა. ძალიან კაი, ძალიან კაი. უნდა გავაკეთოთ ეს ყველაფერი. არა. ესე არ გვაწყობს. კაციც არ უნდა მოგვიყვდეს. თან ექსპერტი დაგვეხოცა. ცუდია. აუ 18-იანი გამარტყეს იმენა პირში ძმა რა იყო. კაი. კარგი არ მოდი მაქვს, ეხლა უკვე მკვდარი ვიქნებოდი ძონძებში რო ყოფილიყავ. ძმა ტიპს რევი აცვია და მე ვაგზლის მეორადებით ვარ შემოსული. რა იყო ძმა? ჰოლი რომანის ის რატო? ოჰო, კაი ჩავცხე. ვაგზლის მეორადებით წავიდეთ წინ. სასახლეც დაუშვეს. King Archer Elite. მოკალე მე. 44 144-ზე. 100 კაცით მეტი ვართ. რავი, ეს თუ წავაგეთ თამაში. ნახე ბიჭო რა არ მიამყავს, როგორ უნდა წავაგოთ. ქართულები არც ერთი არ არის, მაგრამ არ ვიცი ეს იყოს. Archer Expert-ი. აუ. ის აქვთ. რაც არ მინდოდა. კატაპულტი ხო არ აქვთ? ეგ არის მთავარი, კატაპულტი არ ქონდეთ. დანარჩენი, რავი. ისინი აქვთ, აი არბალეტები აქვთ. ეგ ძალიან დიდ დემეჯს აკეთებს, მაგრამ არა უშს. არა. 2 HP მაქვს მე მგონი ძმა. გაეთრიათ არ მჭირდებით არც ერთი. ბიჭო. სასახლეს. კაი, არავის. ჩვენ რაც შეგვეძლო გავაკეთეთ. ამ არ მოვართ ფიზიკურად ვერ გავაკეთებდი მეც. ის ხო არ დაგვინგრიეს ძმა. ის დაგვინგრიეს? სად არის? გთხოვთ მითხარი რომ არა, შანსი არა. სად არის დებილი ხო არაა ბიჭო? უკაცრავად? აქედან ახლა არ მითხრა თუ აქ ისვრის. აუ, კაი ბაგა. აქ დადექი მოდი შენ. დაუშვი ამათ. აუ, აი ძმა. აი. აი აქ სადღაც. ხო, აქ. ეგ არის. აქ რა ხდება, ძმა? არა, ეგრე, არ გამოგვადგება ჩვენ ბიჭებო. მიიჭეჭყეთ იმენა ძმა, მიიჭეჭყეთ. აი ეგრე, კაია, ეხლა ჩემ ფეხებს იზავთ მაგას. ძალიან გაგიჭირდებათ ყოველ შემთხვევაში. მე ისრეები. ისვრის ახლა აქედან დავიჯერო. შეუტიე, ოღონდ ამას შეუტიე, დებილო. აუ რა ხდება ძმა. უტევს მე მგონი, არ იქა ბიჭო. თავარი არ დაგვიგდონა ეს თორე. მერე ძმა კი ეგრე კი აღარ წავა ყველაფერი. თავარია შევიდეთ შიგნით. ნახე რამდენი, ანუ ძალიან დიდი მას ზარალს ვიღებთ აქედან, მაგრამ ესენი თუ მალე იზავენ მაგ ყველაფერს, უკეთესი იქნება ძალიან. აუ, ეხა ეს კატაპულტი არ გააფუჭებთ, გთხოვთ. გენაცვალე. გარტყა? ჩემი ფეხი. გარტყა თუ ვერ გარტყა? არ გაუტყია. ეხა? არც ეხა. გენაცვალე მიზანში. თვალები ტრაქში გაქვს ძმა? ბოდიში ამ შემთხვევაში, მაგრამ ავიძმე. აქვთ. ამაზე ვინმე მიდის ბიჭო? ჩემი კაი, ახლა გავგიჟდები რატო? What? ვინ ისვის? იქ ვიწერდი რომ კაციშვილი არ არის იქ. What? თავისით ისვის? არა. ყავს ხალხი როგორც. კაი ძმა, შენ შეანგრიე და თუ გინდა რავი, ავღანეთიდან ისროლე ეგ ბურთულები. ჩემთვის საერთოდ არ აქვს მნიშვნელობა. მთავარია ტიპები აქ შევიყვანო. მიდი, ცოტა გაკლია. კატაპულტ. აქ დადექი უფრო ადვილად გაისვრი. დებილი ბრატ, რავი, ანუ ბოლო დონის დებილი. აქ დადექი. ვა! ვერ გაიგე ძმა. აუ, აი, ძმა, თუ არ ტყავ გაარტყე, მაგრამ 144-დან, რავი. რამდენი აქვს? კედლებს არ ტყავს, დებილია ბრატ იმენა. ცოტაც. მიდი. მე მაინც ვიყო. ერთ ხო მაინც გავარტყავდი ძმა, არა გაარტყეს, მაგრამ ესეთი გარტყმის რავი, რაში მჭირდება ესეთი გარტყმა? ჩამიხოცეს ხალხი კარებთან. 11 კაცი დარჩათ, მაგრამ იქ 11 კაცი უეჭველი აქ იქნება. არა? მაშინ კედლებზე იქნებიან გამაგრებულები, ანუ აი აქ. კი. აქ ჩახოცილია, მაგრამ ქვემოთ იქნება. არც აქ არ არის. სად ახარ ჯიგრევა? აი აქ არის 1 2 3 დესტროიდო. აი მithქვი საწყლებო. What? ოკეი, კაი. თამაშმა რატომ მითხრა, რომ არც ერთი ტიპი არ აყავს. სპიარები აღარ ყავს? რა იყოს, მე უმიზნებდი ის? სპიარები აღარ ყავსო თამაშმა მითხრა და პირველივე ეს ტიპი გამეჩიტა. ვაუ. არა, არა ყავს. ეხლა ვაფშე მე ის რეებზე მითხრა არა ყავს. ეხლა ვაფშე ყველაფერზე მითხრა არა ყავს. ეს ხომ ყავს. ეგ არის ავიღეთ, ბიჭო. აი ესე. ეს რა არის? ეს რა დროშაა ტო? ესა იყო რავი ძმა. რატო? რატო არის ეს დროშა? აქ ქართულ დროშას ჩამოვკიდებ. რომელიც თამაში არ არის, მაგრამ საქართველოს მაგვარი. თუ არ და დავით მეფის დროინდ, არა დავით მეფის დროინდელ დროშას მოუნახავ ვიჭველი. ეგ არის 81-0-ზე დარჩენილი. და 58 დამიშავდა, კი არა, მომიკვდა და 30 დამიშავდა, 70 დაუშავდათ და 51 მოვკვდათ. ძალიან კაი. კაი. აი. ეს არის ლუთი, სო? სო? ვიღაცა თურან შაჰ მომცა 100 200 რაღაც არა რა 200 100 რაღაც კაციანი. არ მომეწონა. ლუთი არ მომეწონა. კაი, რაც არ უნდა იყოს. Kingdom of Georgia. Okay. Jeff Job, ეს არის ჩვენიანი? ეს არის კი. ჯიგარო, არა რა კესტი ძმა. Place კესტ. დამეთანხმა, good, კაი, ბაზარი არა. Unit მათხოვე. რაღაცები უნდა ჩაგილაგო ხალხი. აიღე. სო. ხო? ხო გიყვება. ვიჭველი გიყვება. თურან შაჰ. ეს 12 ყავს. თამაშ. ოუნერ აქ წერია თურან შაჰ და აქ წერია ჯეფრი გობ. და ჩემიანი სხვა ვერ ხვდები, პროსტა რა ხდება, მაგრამ დავიკიდოთ, მოდი არა უშავს. ალბათ თამაშია შესწავლა თვითონ. კაი. ბარბიქანი. კაი. 10,000 არა ის კიდე. კაი. აქ რა ხდება? ამ დიდი ჯარი ეყოლება თუ რა. აი აქ უკვე სიძლიერებს რო აღარ მიჩვენებს ნერვები მეშლა. ეგეც იყოს და ისიც რომ აი ასეთი ძლიერია და ასეთი რაღაცაა და ასეთი რაღაცა. რატო არ არის ეგრე? კაი. კამაკურა კოკუერებთან, ანუ კვახების იმპერიასთან. მე და ჩემი კლასელები ვეძახით ეგრე კვახების იმპერია, იმიტომ რომ მართლა კვახები არის. ცხადებთ, ფული გვჭირდება, ანუ იმ სასახლემ უფრო ნაკლები რატომ მომცა, როცა ბანდიტებმა მომცეს თითქმის იგივე. What? რატო? აი მოდი აი ცოტა ლუთს შემოვიკრებ ასე რა ვთქვათ და მერე გადავალთ სავარაუდოდ პოლონეთზე ბარბიქენზე ატაკით ვეჭველთან. აი ბარბიქანიზე მინდა და მერე ერზორუმს რო დავიპყრობთ. მერე უკვე საქართველო იქნება ფაქტიურად. მერე უკვე დავიპყრობთ ქვემოთ სახელმწიფოების ნაწილებს და ეგრე განვითარდებით. და ეხლა ლუთს მოვაგროვებ. ნუ, კაი თუ ცუდი ლუთი, მაინც შევაგროვე ლუთი, რაც არ უნდა იყოს. ნუ, ცუდი ლუთი, არ დამიხედი. ოკეი. კაი. და დაჟე ესენი წავს. ამასაც გავყიდი. ისინი არ ვიყვანოთ, ცოდები არიან. და ვეჭველი ეს გვჭირდება. ყველაფერს ავიღებ ახლა აქ. არ დავტოვებ ერთ პატარა საჭმელსაც, ნამსეცსაც უფრო სწორად. იმიტომ რომ გვჭირდება ძალიან ბევრი საკვები. თუ არ გვინდა რომ მშიერი გაგვიწყდეს მთლიანი ისა. აი აიუბიდებთან ჯერ არ გავაფორმებ, ასე რომ ვთქვათ, კონტრაქტს, რომ რა ქვია. მშვიდობა დავამყაროთ, მაგრამ რაღაც იდეა მაქვს. პოლონეთთან, აი ბარბიქანთან, რავი, როგორ თქვა, ანუ კაი დარბანდი თუ ნიკოფსია, რაც ქვია. ეს მე მგონი დარბანდია, ბარბიქანი. აქ დავდგები, როცა ჩემიან ძალებს მოიკრებს, როცა მე გამოვიძახებ არმიას, მაგრამ ვერ გამოვიძახებ, იმიტომ რომ ჩემიანი არ მიმორჩილება, რა თქმა უნდა. რაღაც დისციპლინაც მჭირდება აქ, მე მგონი. რომ იმას ვქნა. კაი, მოდი ძმა, რაღაცეებს მოგცემ ხალხს, მოგცემ. 7 მყავს და 5 არის დაშავებული. აიღე ძმა, აიღე, არ მენანება შენთვის არაფერი. საერთოდ, ჭორი. აიღე. შენც აიღე. ეს არა, ამას არ მოგცემ. ეს აიღე. არა, ამასაც არ მოგცემ. ეს აიღე. არ მთლიანად აიღე. ესეც. კაი, იხა თუ შენ ჯარში არ გამომყევი. ხო, კაი, გოგო ხარ. გოგო ხარ. კაი, გოგო ხარ. კაი, მოდი ჯერ არმიას არაფერს არ ვუბრძანებ. დარწმუნებული არა, მაგრამ უდიდესი ალბათობა მაქვს, რომ წესით ბარბიქანელები 103 რამდენი ვართ აქ? 237-ზე ვერ მოგვიგებენ. მოდი წავიდეთ მაშინ. ასე მოიქცეო და ნამდვილი დავით მეფე, არ ვიცი, მაგრამ ისე უნდა იყოს. ეხა პოლონელები არიან სადღაც რუსეთისკენ. აუ, რუსეთი აღარ არსებობს. ფაქტიურად აღარ არსებობს. ფაქტიურად რუსეთი აღარ არსებობს, მაგრამ ვისთან არიან ომში? უი, პოლონეთი რუსეთთან არის, აიუბიდებთან და რებელსებთან, მაგრამ რუსეთი კი არა და აიუბიდების გარდა ვერავინ ვერ გაუწევს ამათ წინააღმდეგობას, აქედან გამომდინარე, ჩვენ უნდა გავუწიოთ. ჯიგარო დასიჯე შენც. სადღაც ჯარი, მე მგონი მეფე იყო თუ აჰა, სო, რუსეთი აღარ არსებობს. ეგ არის. რა? რაღაც joins the state? What? ვიღაცა ტიპები? ვიღაცა რუსი ტიპები შემომიერთნენ მე. ანუ ოუნერი ხომ მოყვება? მაგრამ ეს მე მგონი იცი რა პონჩი მოყვებიან? ანუ ვა, ეს მაგარი ამბავია. ეს დამატებულია, ესე იგი, ადრე არ იყო. ადრე მარტო ქესილის ოუნერი გეხმარებოდა. ეხა უკვე თურმე როგორც ხვდები, ეს ყველაფერი ხდება ისე, რომ შეიძლება ვიღაცა პროსტო დაგიჯოინდეს. რაც ძალიან მაგარი ამბავია და შეიძლება ეხა დაგვეხმარონ ეგენი. არა, რატომღაც არ ვიცი რა აუ გაგთელავთ ადგილზევე ჯიგრევა. არ გაბედოთ. ჯიგარო, შენ ხარ ფაქტიურად ლორდი. შეუტიე. აუ, ის რო გვეხმარებოდეს, გამეხარდება. დავაი, დასიჯე. არ სიჯებს. ვერ მიუსწარი, fuck. კაი, მოდი ამას აზრი აღარ აქვს, ჯარს დავშლი. პროსტა მოიხოდე ჯიგარო, სხვა გზა აღარა გვაქვს. კაი, არმორი გამოვიტანეთ, რაც არ უნდა იყოს. ჯერ სასახლე ვერ დავუპყართ, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ და დავუპყართ. აქ ხო არ არის ტიპი? არა. 36. არმორი ხო არ გვეყიდა. ცოტა გავზმანოთ ჩვენი კაცი. არა, მაგაზმაზე ბაზარი არ არის, მაგრამ აღარ აქვს ისე მაგარი დეფენსები და რაღაცები. მოდი ისინი გადავაყაროთ. აღარ გვინდა, არმორი ცოტა ისე რომ ჯერც ვეყიდო. აუ, არა, მოექრანი. და ჰელმეტი. რა ძვირი რაღაცებია. კაი, თორსთუ ეს უნდა ვიყიდო. ბუცები ჩვეულებრივი იყოს, არ მინდა ისეთი. გრანდიოზული არ მჭირდება. კაი, ეხა წავიდეთ. ნამდვილი საქართველოს მეფე არა ვარ, მაგრამ არა უშვის. ანუ ხალხი ვინმეს ყავს რომ ითხრათ. თავი ისე დაგვიშიჯონ. ჩვენი სასახლე. სასახლე თუ დაგვიშიჯის, მე კარგად ვიყავი. ეხა პოლონელები არიან, დიდი ვერაფერს ვერ მიზავენ, ეხა ძალიან თუ რაღაც არ მოინდომეს ჯიგრება. თუ მთლიან მეფიანად და ყველაფრიანად არ მოვიდნენ, მაგრამ ნუ აქ ცოტა ხანი თუ ვინმე გამოხარ. გამო. გამო ბრო. მოიცა. კითხვა მაქვს. ეხა გრონდეს ბიზანტიელი, ხო? არა ბიზანტიელი ის. აქ რო დავდგე. მეტი ხარკოვზე რო დავდგე და ხალხი მოვიდეს. თუ ხალხი მოვა, უფრო სწორად ესეთი კითხვა მაქვს. ის ტიპი თუ მოვიდა, იქ რო არის. ეგ გამიხარდება. ჯერ ხო ამოწყვიტავ. პოლონ არც არა ჯიგარო. ჯერ ლიდერი მე ვარ აქ, ბრო. ის მე ვარ ხო დაბიჯანი და არა ათაკ და ათაკ ბარბიკან. პორტ არცე რა შუაში ეძმა. ვიცით. აა პორტ არცე ამათ ეკუთვნით. ის ტიპი ვერ განმოდის? ცუდია. მაგრამ კაი, მოდი აქ მოვიდეთ, ჯიგრება რა. თხოთ. ატაკ ბარბიკან. დროზე ბიჭებო, დროზე. ანუ რომ ითხრათ როგორ აპირებენ იმ პორტის აღებას, რომელი პორტიც რომელ პორტსაც ჩვენი მტერი იღებს. ანუ, ჰა? ჯერ ხო თქვენ დაგესხმებიან ჯიგრებო თავს და მერე იმათ გაუვლიან. რავი, მე ეგრე ვფიქრობ. მეც ეგრე მოვიქცევოდი. ანუ თქვენ რას იზავდით, ანუ დაასწრით იმ აღებას? არა, შანსი არა, მე არ დავასწრით. პირდაპირ გამოვსვათ ყავში დანას. ბერბიკან. ეხა წავიდნენ პორტად. კაი, ბაზარი არ დაგვიანონ, მე მაწყობს ეგ. აი შენი გავიტანოთ. ოკეი, not bad. ოპა, სკილი გაგვინვითარდა. ხალხიც განმოვითაროთ და ვეჭველი აქ და 150-მდე გავაძლიერებ. რამდენი მაქვს ეხა? 261. ცოტას კიდე გავაძლიერებ, მაინც რა იცი რა ხდება. სო, კაი, გვაქვს. დისციპლინა. აშკარად გვჭირდება ეს, იმიტომ რომ არის მეტი ჯიგრების. მოვიდა, ეს მოვიდა. კაია, მოწოს. მომწონს, კარგია. თვითონ არ დასიჯავს, ის დაჭირდება. როგორ ვთქვა? ანუ, ჩემი მისვლა დაჭირდება, რა თვითონ არ იზავენ მაგას. ვერ იზავენ, კი არა, არა. ვერ. ხალხო. აუ, არა, ხალხი, არა. კაი, წამოყევ ჯიგარო. აუ, რას კაცია. კაი, წავიდეთ, აბა აქ. არ დავსიჯავ, არ დავსიჯავ, სანამ ეს ტიპი არ გამოვიდა. მანდაც ისე რომ დავსიჯავ. და ზოგჯერ ციან დებილურად გამოსვლები. აი მართლა საერთოდ საჭირო რო არ არის, იმ დროს გამოდიან და მე მაგ, ანუ თუ ეგ მოხდება, მე მაგ წამს და წუთს გამოვიყენებ იმისთვის, რომ იქ გავაკეთო. და იქ ბანდიტებმა ჩვენ თვალწინ წააგეს, არ მოიგეს, fuck. სიჯა ჯერჯერობით არაფერი არ გავუკეთებია იმ ტიპს. იმედია გამოვა და ინანებს მაგ გამოსვლას, იმიტომ რომ გამოვიდა. ვაფშე ტიპი დააწვა, არც შემოbrunდა. აი შემოbrunდა. ჯერ არ გავალ. აი ეხა ეგ არის. არასწორი რაღაცა გაკეთე ჩემო ძმაო. თან ძალიან არასწორი ტიპი გავიდა 2 კილომეტრით იქით. თითქოს ალბათ თავი მოგო ჩვენ არ აი მე გავდივარ და უცებ შემოტრიალდა. What? რატო? ეხა მშვიდად წყნარად აუღელვებლად გავაკეთებთ ამ საქმეს. აი ვიცოდი რა ვენდობოდი ამ ყველაფერს. და მაგიტო. გამოდიან ესე დებილურად და მერე ყოველთვის ვაკეთებ ეგრე, რომ გავდივარ და ანუ რატო უნდა დავტოვო სასახლეში. სასახლეში ეს რო დამეტოვებინა, ვერ ავიღებდი? ალბათ ავიღებდი, მაგრამ შეიძლებოდა ვერც ამეღო, იმიტომ რომ სასახლეში ერიან ბოლო-ბოლო და 50 კაცი, ანუ მეტი რო ხარ იმაზე, ეგ არაფერს არ წყვეტს ჩემი აზრით. მინიმუმ თუ ეგრეა და 200 კაცი იცავს კესტილს, დაახლოებით ასე 100 კაცით მეტი მაინც უნდა იყო შენ. ეგ არის. მიღწევა, level up-ი. და აი ესე. ყველაფერი იდეალურად მიმდინარეობს. Kingdom of საქართველო ნელ-ნელა ყალიბდება. Kingdom of Georgia ბოდიში, Kingdom of საქართველო რა ჯანდო. ოი ოი უი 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 ეხვერწებით დეფენსში მოდით. აუ ეს არ მაწყობდა. შემთხვევით ჯიგრებო. ის ხო არ გინდათ. მშვიდობა ხო არ გინდათ. უნდათ. კამაკურასაც უნდა. არა მაგასთან. ოჰ. რამდენი ვარ ჯიგნით? უი, უი, დასიჯით, ჯიგრევ, დასიჯით. მოდით, მოდით. ალბათ არ იგემებთ წაგებას, საერთოდ. საერთოდ არ იგემებთ, ბიჭებო. და ამათ რო წავაგებინებ, მერე უკვე მოვრჩები ვიდეოს, იმიტომ რომ ბევრი მოგვივიდა. ორი სასახლე, ერთი სოფელი, არა, ორი სასახლე, ორი სოფელი. ორი სასახლე, ხო, ანუ ქერქული რა, ჩვეულებრივ. შემდეგისთვის აი ამ ტკბილო რაღაცას ავიღებთ. ერზორუმს, თბილისი. თბილისს დაუძახებ. მე არ დაუძახებ აქაურ სახელებს, მე დაუძახებ ჩვეულებრივ სახელებს. აჰა. ვერ მოჭით ჯიგრებო? საინტერესო. რამდენი ხალხი ყავთ? არა, არ დაეხმარო, არ დაეხმარო. აუ, რა დებილები არიან. აქ არ მოდიან? არა, ესენი მოდიან უკვე. უი. ბევრი ხალხი ხართ ჯიგრებო. სამი და სამი. აუ, ეს არ მოვიდეს, ძმა. აა, 28 შამბავია. აქ მარტო არა, რა თქმა უნდა, არ გადავხდი, იმიტომ რომ შემდეგზე ომი უნდა დავუწყო ამათ. ესენი ვაფშე სხვაგან მიდიან. არ ეხმარებიან ამ დებილებს. ბაზარი არ არის. ამათ მარტოც მოვუგებ წესით. მაგრამ ბრძოლაში შესვლა დამჭირდება, ბრძოლაში შესვლა კიდე მეზარება. აქ მალე მორჩებით ჩვენ ეპიზოდს. მიდით ბიჭებო, გერდებათ? თუ რა ბაზარია? კაი, please გეხვეწებით. გთხოვთ. მალე ქენით რა, ეხა 2 საათი არ მოგინდეთ. კაი. მაინც მოდი დავასეივოთ. რა იცი რა ხდება. აი ესე. აურას. აი რა სულელური შესწამა დაუშვეს ტიპებმა, ანუ ვერც მიხვდნენ მე მგონი რომ შიგნით რამდენი ვიყავით და გარეთ რამდენი იყვნენ ისინი. ალბათ ამის სასახებად მართლა ერთი 100 კაცი დაჭირდებოდათ. ხო, აი რას ვამბობდი, ესენი არიან ქართველები რა. აქ უნდა შევქნათ ჩვენი ტიპები. Edit, აი აქ შეგვიძლია შევქნათ ჩვენი ტიპები. რავი. მოდი აქ შევწყვეტოთ. მე მოდი აქ შევწყვიტავ არა მარტო იმას რომ ავათ რა დაიმართათ ძმა, ორი ტიპი მომეგრე თუ სამი. კაი, არა, ჯერ არ გვინდა, მოდი პოლონეთს გამოვუცხადებ მერე მშვიდობას, მაგრამ ჯერ ისე ვიზავრო. ხალხს ავიყვანო, მაგრამ ჯერ საჭმელს ვიყიდი, საჭმლის გამო მოყვნენ ვეჭველი ისინი. აუ. კაი, ცოტა ავიყვანო. კაი, ბევრი მომივიდა, ცოტა არ არის ეს. მოდი იქ წავიდეთ, რომ კიდე ვინმე არ დაგვეხოთოს. ყველაფერი ავიღე, აი აქ one-ში იქნება რამე. Never-ს ვიტევენ. ხო, აქ საჭმელს ვიყიდი და აქ დავამთავრებ იმის ფონზე, რომ Never-ს გვიღებენ, მაგრამ ვირ აიღებენ. Never-ში შევალთ და იქ დავასრულებ ეპიზოდს. შემდეგი ეპიზოდისთვის უკვე ისეთი რაღაცა მოხდება, რომ Never-ს defend-ი იქნება, ასე რომ ვთქვათ. ეს ტიპია ის ჩვენიანი. უი, 300 კაციანი ჯარი შევკრიბეთ ამასობაში. რაც ძალიან ბევრია. გაგვიმართლა იმაში, რომ ვიღაც რუსი ტიპი დანებდა და ჩვენსკენ გადმოვიდა, ეს ტიპი უკან რომ მოგდოს, ეგ ჩვენიანი არ არის. ანუ სასახლიდან არ გადმოსულა რა, ანუ პროსტა გადმოვიდა. არტო რა მაგორჯანზია ბრატო. მე პირადად არ გავხდებოდი დამპყრობლის ისა. ანუ ტიპები თავისით დაგვიჯოინდნენ, ანუ რა გამართლება? ელიტები. კაი, აიღე ძმა. აიღე. ჭანდაბს ქონდეს. ვიცი რამდენი მაქვს ამასთან? კაი, ყველა შევიდეს ვაფშე, everyone. კაი, რამდენი ხართ? 100, 300 ჭველი არიან შიგნით. შიგნით კი არ გარეთ. აუ, კაი, აიღე, შენი იყოს, ჭამე. კიდე. კაი. ესე. ეს მსო ეხა გეყოფ. ეგ არის 7. პლუსებში უნდა გადავიყვანოთ ყველა ვარიანტში, თორე კაი, ბევრი არავინ არ არის. მაგრამ ამის defense დავტოვებ შემდეგი ეპიზოდისთვის. შეიძლება კიდე მოვიდნენ. თან მეფეა და წესით ბევრი კაცი მოვა ეხა. და მოდი აქ დავასრულოთ ჩვენი ეპიზოდი. მესამე უკვე ჩვენი სახელმწიფოს გვაქვს და აბა შევხვდებით ერთმანეთს შემდეგ ვიდეოში. კარგად.